партиес წარმოადგენს ქაბატონო ხათუნა თქვენი აზრით რას ნიშნავს პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება რომ ჯერი ოპოზიციაზეა და რომ ოპოზიციისგან კაფიო ჩამოყალიბებული მოთხოვნები მათ არ მოусმენიათ Сагом შვიდობისა დიდი მადლობა ჩართვისთვის დღევანდელი განცხადება პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ ის თანამდებობასთან შეუფერებელია, იმიტომ რომ პარლამენტის თავმჯდომარემ, საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარემ თურმე დღემდე არ იცის რა პოზიცია აქვს ოპოზიციას საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. Იმ ფონზე, როდესაც ძალიან ბევრჯერ გავრცელდა ოპოზიციური პარტიების ერთობლივი განცხადება, თითოეული პარტიის ცალ-ცალკე განცხადება, დღევანდელმა ხელისუფლებამ ეს პროცესი საკონსტიტუციო ცვლილებების, რომელიც არის მთავარი დოკუმენტი და ძალიან მნიშვნელოვანია იყოს კონსენსუსურად მიღებული, ეს პროცესი შეიყვანა ჩიხში. Да, сторе да, амитом имартеба, молла паракебеби, Страсбургши. Хвела ресурси амоицура, адгилзе, сакартвелоши, амтемазе, сасауброд, да, Венециис комисия, тавазобс, шуа мавлоба, сибиствуис, ром, хелисуплеба, дайла паракос, опусти. Ту хелисуплеба, арчава Страсбургши, разри, екнеба Страсбургши, амше ходрис гамартос, имитору, эс, хелисуплеба, арчава Страсбургши, амазе, чамо калипепули. Ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს რამდენად არაკომპეტენტურია ის და რამდენად ზედაპირულად უდგება ამ პროცესს, ამ მთავარი დოკუმენტის მიღებას. ხელისუფლების არ მონაწილეობა ამ მოლაპარაკებში კიდევ ერთხელ დაადასტურებს საქართველოს საზოგადოება, საქართველოს მოქალაქეები ამაში დარწმუნდნენ, რომ ხელისუფლება არ აპირებს არც კონსენსუსს და არც დათმობაზე წასვლას, იმიტომ რომ ჯერ ის სწორედ რომ ხელისუფლებაზეა, ხელისუფლებაშია კონსენსუსის რესურსი, იმიტომ რომ მათ ძალიან კარგად იციან, რომ ერთ-ერთი საკითხი, სადაც ერთიანდება Потому что арцети политикури партия, арц арасамторобо организация, арц эксперты, ромелиц არ დაეთანხმება იმ მოსაზრებას, რომ აუცილებელია უახლოების არჩევნებზე პროპორციულ სისტემაზე გადასვლა მანდატების სამართლიანი განაწილებით. ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა, სადაც ყველა თანხდება. ამიტომ პარლამენტის თავმჯდომარე უნდა იცოდეს, რომ ეს თემა არის შეთანხმებული ოპოზიციაში და არც ერთი ოპოზიციური პარტია არ უარყოფს იმას, რომ ჩვენ უნდა გადავიდეთ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე მანდატების სამართლიანი განაწილებით, ბარიერის დაწევით ასევე. და ბლოკების აკრძალვა, რომელიც მათ შემოიტანეს, ეს არ უნდა იყოს. ბლოკები ახსენებს. ეს არის ნაციონალურ მოძრაობას ბარიერი და ბლოკები არ უხსენებია. Ანუ დიდ პარტიებს ასე ვთქვათ, მსხვილ გუბებს აქვს პრეტენზია, რომ პატარა ჯგუფებს სხვა ტიპის მოთხოვნები აქვს. აი ირაკლი კობახიძემ რო თქვას, რომ თქვენ კი ავრცელებთ ცალ-ცალკე სხვადასხვა განცხადებას, მაგრამ ხო არ გამოგყვებით ყველას ცალკე? პოზიციები ჰქონდათ ბლოკებთან დაკავშირებით, იქნება ეს თუ ბარიერთან დაკავშირებით, მაგრამ ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის, რომ ერთ-ერთი საკითხი, საკვანძო საკითხი, რაზეც შეთანხმებულია ყველა და არ არსებობს არც ერთი პოლიტიკური პარტია, ვინც იტყვის, რომ არა, ამას არ ვეთანხმებითო, ეს არის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა უახლოეს არჩევნებზე მანდატების სამართლიანი გადანაწილებით. მაგრამ იმის გამო, რომ ხელისუფლება არ არის მზად ამისთვის, ეს ნიშნავს, რომ წინ უნდა გადაიდგას ნაბიჯი ქვეყნის განვითარებისკენ და ოპოზიცია ძალიან კარგად ხვდება, რომ ეს არის მთავარი იმას, როდესაც ვლაპარაკობთ ქვეყნის მთავარ დოკუმენტზე და ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას, თუ არ გვინდა გვივიღოთ ერთპარტიული კონსტიტუცია და ამის ფონზე შემდეგ ერთპარტიული მართველობა მთლიანად ქვეყანაში ყველა დონეზე, პარლამენტში, ადგილობრივ თვითმმართველობებში, არაპირდაპირ წესით პრეზიდენტის არჩევა ამას ადასტურებს, რომ პრეზიდენტიც იქნება ერთი პარტიიდან. მთელი ეს პროცესი შეიყვანა ჩიხში ქართულმა ოცნებამ და დღეს ვენეციის კომისიამ მზად არის, რომ იყოს შუამავალი, მომლაპარაკებელი, როდესაც ეს ორი მხარე, ოპოზიცია და ხელისუფლება, დასდება მომლაპარაკების მაგიდასთან. მაგრამ სწორედ რომ ხელისუფლების მხარესა პასუხისმგებლობა და არა ოპოზიციის ხარეს, რასაც ცდილობს დღეს, რაზეც საუბრობდა პარლამენტის თავმჯდომარე. Თუ ხელისუფლება არ წავა სტრასბურგში, როდესაც მზაობა ვენეციის კომისიიდან, ოპოზიციიდან, რომ ვისაუბროთ, კიდევ ერთხელ დაადასტურებს ის, რაც დაუდასტურა საქართველოს მოქალაქეებს უკვე საერთაშორისო დონეზე, რომ ის მზად არ არის საერთოდ მოლაპარაკებისთვის, კონსენსუსისთვის და მას არ აინტერესებს არც ერთი ჯგუფის ინტერესი და ის იღებს ერთპარტიულ კონსტიტუციას. Ара, ხელისუფლება ამბობს, ქალბატონო ხათუნა, რომ მოდი აქ მოვილაპარაკოთ რაღაც პირობებზე, აქ შევთანხმდეთ და შემდეგ წავიდეთ ჩამოყალიბებული ხედვებით იქ და აქ მოლაპარაკებებთან დაკავშირებით.
Кейки месмис растам. Древандели ганс хадеба. Амаса дакашир будет. И нас дармовила парагот. Иде вертхала дастурабс. Рамдена цейда перелта. Ара серьезуат. Усин дисота судгеба ам процесс парламенте ставш домаре. Ман залиан каргатитис. Оппозиционные партии без позициеби. Ту арар севопс. Дайсарис эйчевим холот. Ту арар севопс. Райме конкретули гаригеба. Ромели ме конкретул партии. Эптан хели супровизм хритан. Да чо нам из практика гуаз. Кавиксон дориета стертмети цели. Ар севопс асети практика. Ту райме конкрет Тулгарги базарер саубари, сейчас ромелигаца партия, оппозиционный спектридан, хелше утхоп снимасром, легитимация игос, титкос консенсуси, сейчас конкретно сакитхсе, ту асе архдеба, машин расачиру адгилзе, мола паркеви, роте сейчас ам эс ресурсим, тлиена даму ицура, так Страсбургши ицовен, политикур партия, то оппозиция са хели супреба сейчас ро вила паракот, раше сейчас лобобек хели супреба, версия виншейле, ромелишейле байкос эс партия. Арарат Хмаунда, Амазе Саубари, Армимачни Арт, Сорат Арт, конкретно Лейчуб Зелапараков, Маграм, Туасети, Рам Арсебов, Машинга, Вигебди, Ратомари, Хелис Преба, Исети Муцадина Бурро, Шехудес, оппозиция, Акмуа Гороса, Акшетам, Тестурме, Сакитхев, Заман, Залиан Каргатицис, Хоела, Политикур Партии, Позиция, Садгадис, Цитали Хази, Ромели Партии, Арсебов, Залиан Пеури, Асеве, Камукхета Небули, Хелмоцереби, Сладосва Партии, Хелмоцереби, Документы, Висаста, Пиксеребулия. Асеве позиция би партии. Убралот ерти пактиром. Страсбургши гаигзамна ори церили. Ерти церили сад конкретулат церия раарис мулапаракебе биспироба. Мат шорис ертетим тавари арис. Пропорциул система самартлени. Мандате бискадана целеби. Тхутмети партии схелмоцарит. Араб сапаламат оппорциям моцара хели да схва партиебма. Квалипсуно партиебма. Чуэн цвикавит ам партиев шорис. Тхутмети партии схелмоцарит гаигзамна Страсбургши церили. Да параллелурат исером арицоднен схва партиебма. Кайзанот схрабарти исхелмотарит. Царили садат упиребот молапаракебисим за убийство сиком за оппозиция. Эс ратхмаунда миченса. Эчус маграм эхла конкретул партия за саубат да эс асеве амасанетат дзуэли практика. Ано паводон хабнат. Кен гичнебат эчус. Ам схрабартия шорис. Ам хелмотарабис инициатори. Иго тау исупали сакартоло каха кукава мачорис. Ам схрабартия шорис. Винайдан царили. Ткуэн ган ткуэни информирабис гараше. Кайзанна Страсбургши. Чейлеба вивара удотром, ам джгубшия, ромели гац партия, ромели чейлеба, а если цатанам шрам лоти хос мзаад. Киде вертхал гавэм ероб, ме арминда ромели ме конкретул партия за райме эчой гамовткуа, маграм. Практики дан камом дине, рабитаребат сухонда урията стертмечи, да и кина гамом дэ раганц хадебепса цакетепс кобахидзе, да манам дэ, бадон маталак вадзем ганац хадару, чуэм холда аргументевс гавацнуп да оппозициясу, эсети ганц хадеба гаагата ман, арцети ганц хадебит хелис пребеб хридан, ар чансром хелис пребам задарис арцебитит сулелебеби гана хор шейтанос конституция, си нян бомеро, ори мосмейд миге буливак, чуэн шетахме буливар, да аба эхла гоцартелун зиместу из гело дебит, эсари мати ганц хадебеби, да эс нишнав симасроб, чихши ше Сулейс процессы, киде у прочихшнуда шейхонского бахизм, роцат схадебс, ара меар цавол Страсбургши. Киде вертхал дада сурабс, укуэ сайрта шорисо тонезе, ром эс хели супулевам, задарес миигоз эрт партиули конституция, миигоз эрт партиули мартфолоба куэ канаши, да киде верти у ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგას უკან დემოკრატიული განვითარების. გასაგებია. დიდი მადლობა ხატუნა სამიძეს. ძალიან სახიფათო და სახიფათო პროცესი, სადაც ძალიან პრინციპული უნდა იყოს ყველა ოპოზიციური პარტია. დიდი მადლობა ის წარმოადგენს რესპუბლიკურ პარტიას, ჩვენი შემდეგი და ბოლოს სტუმარია ზაზა გაბუნია ქართული ოცნებიდან. ზაზას მივესალმები. ზაზა ხელისუფლების წარმომადგენელი, მართველი გუნდის